ვაგრძელებთ საუბარს პროსოციალური ქცევის შესახებ. ხშირად ვეხმარებით ადამიანებს არა იმიტომ, რომ ეს ჩვენს ინტერესებშია, არამედ იმიტომ, რომ ვალდებულნი ვართ ასე მოვიქცეთ. მაგალითად, უნდა დავეხმაროთ ახალ მეზობელს, უნდა დაუბრუნოთ პატრონს დაკარგული საფულე, უნდა დავეხმაროთ თანამებრძოლს ომში და სხვა. ვალდებულების შექმნება მომდინარეობს სოციალური ნორმების ან სოციალური მოლოდინებისაგან. სოციოლოგი გოლდნერი აღნიშნავს, რომ ეგრეთ წოდებული საპასუხო სიკეთის ნორმა ჩვენ ვალდებულნი ვართ დავეხმაროთ მათ, ვინც ჩვენ გვეხმარება. ღირსების ერთადერთი უნივერსალური კოდექსია. საპასუხო სიკეთის ნორმა მიგვანიშნებს, რომ სოციალურ ურთიერთობებში აუცილებელია ბალანსი გაცემასა და მიღებას შორის. იგულისხმება ადამიანების დახმარება და საპასუხოდ ამ ადამიანებისგან დახმარების მიღება. მაგრამ მხოლოდ საპასუხო სიკეთის ნორმა ბოლომდე ვერ აღწერს ადამიანთა შორის ურთიერთობების ბუნებას. არსებობს უფრო ღრმა ჰუმანიზმიც, როგორც სახარება გვასწავლის, თუ კი გიყვართ ის, ვისაც უყვარხართ, ეს გახლავთ საპასუხო სიკეთის ნორმა, რა უფლება გაქვთ ის პატივად მიგაჩნდეთ, გეტყვით. გიყვარდეთ მტრები თქვენი, იმ ადამიანების მიმართ, როგორიც არის ინვალიდების, ბავშვების, მოხუცების, რომელთაც არ შეუძლიათ გვიპასუხონ საპასუხო სიკეთით, მოქმედებს მეორე ნორმა. ეგრეთ წოდებული სოციალური პასუხისმგებლობის ნორმა, თქვენ ხედავთ, ეგ არის წარმოდგენილი სლაიდზე. ამ ნორმის მიხედვით უნდა დაეხმაროს სამომავლო კომპენსაციის ან საპასუხო სიკეთის მოლოდინის გარეშეც. ჩვენ, როდესაც შევხვდებით ერთმანეთს ლექციაზე, გვექნება დისკუსია თემაზე რელიგია და სოციალური პასუხისმგებლობა. და ბოლო საკითხი, რომელიც მე მინდა გავაშუქო ალტრუიზმთან დაკავშირებით, ეს გახლავთ ალტრუიზმის აღზრდის საკითხი. ალტრუისტული აღზრდა უპირველეს ყოვლისა გულისხმობს ვიწრო ჯგუფური მიკუთვნებულობისა და მხოლოდ საკუთარ წრეში არსებული პირებისათვის ზრუნვის დაძლებას. აუცილებელია იმ ადამიანთა წრის გაფართოება, რომელთა მიმართაც არა ვართ გულგრილნი. ამ შემთხვევაში ქრება ზღვარი ჩვენსა და ისინის შორის და მორალური პასუხისმგებლობა თანაბრად ვრცელდება ყველა ადამიანზე. მნიშვნელობას იძენს ამ თვალსაზრისით საკუთარ თავში დარწმუნებულობის აღზრდაც მოზარდში, რადგანაც სოციალური მრავალფეროვნება არ აშინებს საკუთარ თავში დარწმუნებულ ადამიანებს. არსებობს საპირისპირო ფენომენი, რომელსაც მორალური ექსკლუზია ეწოდება. თქვენ ხედავთ, სლაიდზე არის წარმოდგენილი განმარტება მორალური ექსკლუზიის. მორალური ექსკლუზია გულისხმობს გარკვეული ადამიანების ან ერების გამორიცხვას იმ წრიდან, რომელზეც ვრცელდება გარკვეული მორალური ვალდებულებები. მორალური ექსკლუზიის შედეგებია დისკრიმინაცია და გენოციდი. ამ შემთხვევაში ადამიანთა გარკვეული კატეგორია არ მიიჩნევა ჩვენი ზრუნვისა და თანაგანცდის ღირსად და შესაბამისად მათ მიმართ სისასტიკე გამართლებულად მიიჩნევა.